გამარჯობათ მეგობრებო, დაგებს მომდევნო ვიდეოთი. დღეს ჩვენ ვითამაშებთ Brawl Stars. ავიდა წინა ვიდეო 10 ლაიქზე და პირველი ვიდეოსთვის დაბრუნებისთვის ნორმალური იყო და 250 ნახვაც ჰქონდა თუ არ ვცდები, რაღაც ეგრე რა. დღეს 100 ვიძამთ მოკლედ. გამოვიდა ეს სკინი პიცებად 225 პიცად. შემიძლია ვიყიდო 20 ჯემად, მაგრამ სანამ მაგას ვიყიდით, შევასრულებ აი ამ მისიას, მომწევს 30 პიცას და უფრო, ანუ არ მომივა, მაგრამ უფრო იაფად შემიძლია ვიყიდო რა, უფრო იაფ ჯემებად. და ერთხელ მოგება მინდა და ძალიან ცოტა მოყვირა. დღეს ამ ვიდეოში გავტესტავთ მაგ სპრაუტის სკინს. მოდი დავრედოთ და შევეცადოთ მოვიგოთ ერთხელ. შემოვედით პირველ მატჩშიც, ჩვენიანი არის სურჯი და მოწინააღმდეგეებში არის ბერი და ჯესი. ძალიან ჯესის სკინია, ეს მეც მაქვს. მანამდე გეტყვით, რომ არ დაგავიწყდეს არხის გამოწერა და ვიდეოს და ლაიქება, ეს ვიდეო ავიყვანოთ ისევ 10 ლაიქზე. და ასე დამიწერეთ, რაზე გადავიღო ვიდეოები. შემდეგ ვიდეო შესაძლოა იყოს Roblox-ზე. და Roblox-ში გადავიღებ, რა ქვია, Squid Games. ბერია ძალიან კარგად თამაშობს. მეც მინდოდა ბერის დაყენება, მაგრამ რიკო ვარჩევია. ვარჩიე რიკოს დაყენება და მე მგონი არ უნდა მეჩია. მაგრამ ჩვენიანი რო სურჯია ძალიან კაია. აუ, რა ცუდად დავაცილე სუპერი. მაგრამ უკვე მარტო მე ვარ ცოცხალი და უკვე შემიძლია წინ წავიდე. ასევე Brawl Stars გამოვიდა 2x წადროპები. პირველ თაიერზე, პირველ მოგებაზე უკვე მაქვს აღებული, თაიერზე კი არა. და მეოთხე მოგებასაც რო ვიღებ და მერვესაც მომცემს კიდე. მაგურ 4 სტარდროპს აუცილებლად ავიღებ დღეს. აუ, შეხედე, საერთოდ არაფერს ვერ შევიტან, ჰიპერჩარჯის ჩართო ეხლა საშია უფრო. აქ 100 გავაკეთოთ. არ კვდებიან ესენი თუ რა არის? ამდენ დემეჯს ვაკეთებ და არ კვდება არც ერთი. აი ძლივს. დისლაიქი დაუწერო. დისლაიქი დაუწეროს. 30%-მდე ავედით, 40. ჰიპერჩარჯი ჩარტო კიდე, ხა ეს ჯესის არ მოკვდება კაი ხანი. არა. გადავრჩი. არა, რაც და HP გადარჩა, მაგრამ ჩვენიანმა მაინც მოკლა, კაია. 3000 კრედიტი მაქვს უკვე აღებული ქილებით. 14 წამი და ეხა ასტრაფდება. ვაიმე და მე უფრო გართულდება. რომელიმე არა, ავი რა ცუდი სუპერი იყო. არა, მე მგონი წავაგეთ. აუ, რა ცოტა შეხედე, რა ცოტა და წავაგეთ. მოკლედ ერთხელს მოვიგებ და დაგებუნდებით, თორე ძალიან შეუძლებელი აქ ერთი ხელის მოგება. თან ორი შანსი დამცა, შეიძლება ეგეც ვერ გავაკეთო. გავიმარჯვე, ჩემიანი შემხვდა სპაიკი. აქ ეხა იმგეს არ დააკვირდეთ, 9 სიკვდილი მქონდა და 4 ქილი. ეგ არ შემიჩნიათ, უბრალოდ სპაიკს ვეხმარებოდი. 30 პისაც მივიღეთ და რამდენი ჯემაც შემელება ხა ყიდვა. 5 ჯემად, ხო ეგრეთ ვფიქრობ, სადაც 5 ჯემი დამჭდებოდა. მოდი ვიყიდოთ. დაიცავ ტამს ნახოთ, მე სხვა სკინიც ხო არ არის. ეს რამდენი ღირება, ალბათ ეს არც მომივა ხო. მოდი ვიყიდოთ, იმიტომ ყველას კაი სკინია ეს ჩანს ჯერჯერობით. და ესეც 100. 75 კრედიტიც მივიღეთ. მოდი ახლა მოვძევნოთ სად არის, მაგერ არის. ახლა მოდი შევიდეთ სოლოზე. უნდა იცი ნოკაუტის მოვინახოთ. მოდი სოლო იყოს რა. და გავტესტოთ სოლოზე უფრო უკეთესად. შემოვედით. ამ მაპზე სპრაუტი ალბათ ბოტებსაც არ იყენებათ. სკინს თუ არ ტესტავ და ისიც ვინცაც იყენება. 9 კაცი უკვე, ერთი კაცი მოკვდა. ეს ორი ფორქვები ავიღოთ, მოდი. ასე ვისრულეთ, რომ ორივე ყუთს მოხდეს და გაიხსნას ორივე. ესეც ასე სამი ფორკუბი. ცოტა გაჭედა, მაგრამ მიკო მოვყალი მაინც. ოთხი თიმი და ოთხი თიმი კი არა და ოთხი კაცი დავრჩი და ოთხი ბრაულერი. და ექვსი ფორკუბი გვაქვს. ცენტრში ლეონია. ორი ლეონია თუ ყველგან ლეონები დარჩა? ორივე ლეონი დარჩა? არა, რობიტია ერთი. ჩემთან იმედი არ მოვა მაინც და მაინც. ეს ასე. სამი, აუ, შეხედე სად იყო. მელოდებოდა, როდის გავინგრეოდა და რანაგლურად იყო. ორი სტარბობი გავხსნათ. რეირი. და ნოლი პიცა დამჭა ზუსტად. ვახ, დამეჭრო ხელი. მოდი ვნახოთ ეს სკინი რამდენჯერ მიღირს. ეს რა არის? აა. ფულად იყიდება რაღაცეები. სად არის აქ? აი პირველი ეს ვაუდი. ეს არის რეირი 79 ხო? კი, 79 ჯერ მიღირებულა. აი მეგობრებო, დღეს სულ ეს იყო. დაალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხი და შემდეგ ვიდეომდე. Peace.